2017 წლის ივლისის 31 და ორშაბათი აქტუალური თემები და мотивация, რა თქმა უნდა, დილიდან მალაიზიაში პარლამენტარების მხრიდან ხშირია ისეთი განცხადებები, რომლებიც ქალთა უფლებებზე მომუშავე ჯგუფების შეშფოთებას იწვევს. მორიგე განცხადება ცხადია დღევანდელი ნარატივით. ამასობაში ირანელი ტელეწამყვანი კრიტიკის ობიექტი გახდა, გადაცემას, რა თქმა უნდა, მიმდინარე მოვლენებით ვიწყებთ. მანამდე შეგახსენებთ გვანცავარ ლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. განსაცმლის წარმოებით დაგროვილი უდიდესი ფულადი აქტივები და მოდის სამყაროს ყველაზე გავლენიანი მილიარდერები. რა ქონებას ფლობენ Inditex-ის, Nike-ისა და H&M-ის დამფუძნებლები და როგორია Forbes-ის რეიტინგში მათი პოზიციები. ნარატივით. 2006 წლიდან დაწყებული ისტორია და სათემო რადიო მარნეული, რომლის დირექტორი კამილა მამედოვა ნარატივით ორშაბათის გადაცემაში გვიერთდება. ასევე სტუმრების ბლოგში საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, პროფესორი ქეთევან გოგილაშვილი. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლაღიძესთან ერთად. მალაიზიელმა პარლამენტარმა მალაიზიის მმართველი პარტიის დეპუტატმა ჩე მუჰამედ ჯუსუმ ეროვნულ კრებაზე თავისი გამოსვლით არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. მან საჯაროდ განაცხადა, რომ ცოლების მხრიდან სექსზე უარი მამაკაცებისთვის ფსიქოლოგიური ძალადობაა. ამის შესახებ მან საკანონმდებლო ცვლილებების განხილვისას განაცხადა. ინფორმაციას BBC ავრცელებს. მალაიზიაში ამჟამად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ კანონზე მუშაობენ, რომელმაც მუსლიმურ ქვეყანაში, სადაც შარიათის კანონები მოქმედებს, ძალადობის მსხვერპლთა უკეთესი დაცვის მექანიზმი უნდა ჩამოაყალიბოს. 58 წლის პოლიტიკოსის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ კაცები ქალებზე ფიზიკურად ძლიერები არიან, არის შემთხვევები, როდესაც ცოლები ბოროტად იყენებენ თავიანთ პოზიციებს. არიან ქალები, რომლებიც ხრებს წყვევლიან, ეს ემოციური ძალადობაა. ისინი მათ სექსით დაკავებაზე უარს ეუბნებიან, ეს კი კაცზე ფსიქოლოგიურად მოქმედებს, აღნიშნა დეპუტატმა. მალაიზიაში მაქსიმუმ 4 ცოლიანობაა დასაშვები, ერთზე მეტი ქორწინების უფლება კი მამაკაცს იმ შემთხვევაში აქვს, თუ მას ნება შარიათის სასამართლო დართავს. მოჰამედ ზულფილის არც ეს კანონი მოსწონს და ამას მუსლიმი კაცების შევიწროება დაფასებს. მის გამოსვლას მწვავე კრიტიკა მოყვა ქალთა უფლება დამცველებისგან. ერთ-ერთი მათგანი მარინა მაჰატირია, მალაიზიის ყოფილი პრემიერ-მინისტრის მოჰამედ მაჰატირის ქალიშვილი. არსებობს ძველი გაგება, რომლის მიხედვითაც თუ ქალს ცოლად ირთავ, ის შენი საკუთრება ხდება, თუმცა ეს ასე არ არის. ქალებს აქვთ უფლება უარი თქვენ სექსზე. უხერხულია იმის მტკიცება, რომ არას თქმით ისინი კაცებზე ძალადობენ, აცხადებს მალაიზიელი უფლებადამცველი. მალაიზიაში პარლამენტარების მხრიდან ხშირია ისეთი განცხადებები, რომლებიც ქალთა უფლებებზე მომუშავე ჯგუფების შეშფოთებას იწვევს. აპრილში ერთ-ერთმა კანონმდებელმა ისიც თქვა, რომ გაუპატიურების მსხვერპლს თუ მოძალადე ცოლად მოიყვანს, ეს სრულიად დასაშვები მოვლენაა. შვეიცარიაში გადავინაცვლოთ აქვე. შვეიცარიის პროკურატურამ გულნარა კარიმოვას აქტივები დააყადაღა. აქტივები 840 მილიონი დოლარის ოდენობისაა. უზბეკეთის ყოფილი პრეზიდენტის ისლამ კარიმოვის ქალიშვილი გულნარა კარიმოვა დააკავეს. 2015 წელს ტაშკენტის სასამართლომ გულნარა კარიმოვას 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. გამოძიების ვერსიით ბრალდებული ხელს უწყობდა ორგანიზებული ჯგუფის დანაშაულებრივ საქმიანობას. 28 ივლის გულნარა კარიმოვას თაღლითობის, საბაჟო და სავაჭრო კანონმდებლობის დარღვევის დოკუმენტების გაყალბების ბრალდება წაუყენეს. ზარალის ოდენობა მილიარდობით დოლარი და მილიონობით გირვანქა სტერლინგი, ევრო და ფრანკია. დაყადაღებულია ორგანიზებული ჯგუფის აქტივები შვეიცარიაში, ასევე დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთში, ლატვიაში, ირლანდიაში, მალტაში, გერმანიაში, ესპანეთში, რუსეთში და ჰონგ-კონგში. გამოძიება ქონების დაყადაღებასაც ითხოვს ვილების, სასახლეების, პენტჰაუზების, სახლების, სასტუმროების, გასართობი კომპლექსის და თვითმფრინავის. ირანელი ტელეწამყვანი კრიტიკის ობიექტი გახდა მას მერე, რაც მისი ახალი ფოტო გავრცელდა, სადაც ტელესახე ჰიჯაბის გარეშეა და ლუცვამს. აზადე ნამდარის ფოტო შვეიცარიაში შვებულების დროს არის გადაღებული, მას ამის გამო კონსერვატორმა ირანელებმა ფარისეველიც კი უწოდეს. აზადე ნამდარი მანამდე ჰიჯაბის ტარების ერთგვარ მაგალითს წარმოადგენდა ირანულ საზოგადოებაში. ის ტრადიციული შეხედულებებით ცნობილი ჟურნალის გარეკანზეც იყო მოხვედრილი. სათაურით მადლობა ღმერთს, რომ ჰიჯაბს ვატარებ. ეს გარემოება მისი მისამართით აღშფოთების ერთ-ერთი საფუძველი გახდა. ტელეწამყვანმა უარყოფითი რეაქციების შემდეგ ვიდეო მიმართვაც გაავრცელა, სადაც ის განმარტავს, რომ ფოტოს გადაღების მომენტში ოჯახს წევრების გარემოცვაში იყო და რაც ირანში მოქმედი წესებით დაშვებულია. მიუხედავად ამისა, საზოგადოების დამოკიდებულება ამ ფაქტის მიმართ მაინც მეტწილად უარყოფითია.
პაკისტანის სამხრეთით პუნჯაბის რეგიონში სოფლის უხუცესთა საბჭომ 17 წლის გოგოს გაუპატიურების განაჩენი გამოიტანა, როგორც შურისძიება მისი ძმის მიერ 12 წლის თანასოფლელი გოგოს გაუპატიურებაზე. შემთხვევის გახმაურების შემდეგ 22 ადამიანია დაკავებული. მომხდარზე გამოძიება ისევ გრძელდება, ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ ორივე არასრულწლოვანი ნამდვილად სექსუალური ძალადობის მსხვერპლია. საქმის მასშტაბებიდან გამომდინარე არ არის გამორიცხული სოფელში კიდევ მოხდეს დაკავებები. BBC-ის ინფორმაციით, ბოლო 4 თვის განმავლობაში ეს პუნჯაბის რეგიონში გაუპატიურების 38 გახმაურებული შემთხვევაა. ძალადობის ზოგი ფაქტი რეაგირების გარეშე რჩება, ან უხუცესთა საბჭოს განაჩენით შემოიფარგლება, რომელიც თავის მხრივ ქალს უუფლებოდ და მამაკაცის საკუთრებად მოიაზრებს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 2015 წლის მონაცემებზე დაყრდნობით შედგენილი რეიტინგის მიხედვით ყველაზე აქტიური მწველები ლიბანელი ქალები არიან. არაბულ ქვეყნებს შორის, სადაც მწველთა პროცენტული რაოდენობა მოსახლეობის 20% შეადგენს, იორდანიას კონკურენციას სირია, საუდის არაბეთი და ლიბანი უწევს. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ სწორედ ქალების გამოა ლიბანში მწველთა ასეთი დიდი რაოდენობა. ლიბანელი ქალების 52% მწველია. ავტომატიზაციის შემთხვევაში მამაკაცები უფრო რისკის ქვეშ დგანან სამსახურის დაკარგვის კუთხით, ვიდრე ქალები. PricewaterhouseCoopers's კვლევის შედეგებით მომდევნო 10-15 წლის განმავლობაში დიდ ბრიტანეთში დაახლოებით 30% სამუშაო ადგილს რობოტები შეცვლიან, რაც იმას ნიშნავს, რომ 10 მილიონი ადამიანი სამსახურს დაკარგავს. თუმცა ოქსფორდი მეცნიერები ამტკიცებენ, რომ აღნიშნული ტენდენცია ქალებზე ნაკლებად იმოქმედებს და იმიტომ, რომ რობოტიზაცია უმეტესად ისეთ სფეროებს შეეხება, როგორც ტრანსპორტი, მშენებლობა, არქიტექტურა, ინჟინერია, ვაჭრობა და სხვა მრავალი, სადაც მამაკაცები ჭარბობენ და ეს არაერთხელ განგვიხილავს ქალების ნარატივის სტუდიაში. ისეთ სფეროებს კი, როგორც ჯანდაცვა, განათლება და სოციალური მომსახურება, ავტომატიზაცია ისე სწრაფად არ შეეხება, წერს კვარცი. ვანდერბილტის უნივერსიტეტის მეცნიერთა ჯგუფმა შექმნა უნიკალური სისტემა, რომელიც ენერგიას გამოიმუშავებს, კერძოდ კი მოძრაობისა და ნებისმიერი სახის აქტივობის დროს. რაც შეეხება ჩანაფიქრის პრაქტიკულ განხორციელებას, აღნიშნული სისტემის რეალიზება შესაძლებელია ტანსაცმელსა და ფეხსაცმელში მოხდეს, გამომუშავებული ენერგიით კი გაჯეტების დატენვა იქნება შესაძლებელი. ამ ეტაპზე სიახლე დამუშავებისა და გაუმჯობესების პროცესშია და აუცილებლად მოვიკითხავთ ცხადია მოვლენების განვითარებას. ჩინეთში ქალმა კრედიტისგან თავის დასაღწევად პლასტიკური ოპერაცია გაიკეთა. ჩინეთის პროვინცია ჰუბეიში მცხოვრებმა 59 წლის ჩუნაცუზინმა პლასტიკური ოპერაცია იმიზნით გაიკეთა, რომ ვალი არ გადაეხადა. როგორც აღმოჩნდა, ქალს $3,700,000 კრედიტი ჰქონდა აღებული. ინფორმაციას Global News-ი ავრცელებს, პოლიციამ იგი მაშინ დააკავა, როცა ქალი მატარებლის ბილეთს იღებდა და ქვეყნის სამხრეთში გამგზავრებას აპირებდა. სამართალდამცავები გაოცებულები დარჩნენ, რადგან ჩუნაცუზინს 30 წლის ქალის შესახედაობა ჰქონდა. ბოლო დროს ქვეყნის ხელისუფლება შეშფოთებულია, რადგან მოსახლეობა სხვადასხვა გზებით მასიურად ცდილობს კრედიტის გადახდას თავი აარიდოს. 27 წლის ამერიკელი მოგზაური კასი დე პეკოლი მსოფლიოში ყველაზე სწრაფი მოგზაური და პირველი ქალია, რომელმაც 196 სუვერენულ ქვეყანაში ყველაზე მოკლე დროში იმოგზაურა. კასი დე პეკოლმა ბოლო ქვეყანა იემენი 2017 წლის თებერვალში გადაკვეთა. ის ამბობს, რომ 18 თვიანმა მოგზაურობამ სრულიად სხვა ადამიანად აქცია. მსოფლიოს გარშემო მოგზაურობამ სამყარო უფრო პოზიტიური მხრიდან დაანახა, ასწავლა დაბრკოლებების გადალახვა და ფართო მასშტაბებში აზროვნება. ამ თავგადასავალში შევაბიჯე, როგორც ერთმა ეგოისტმა, იქიდან კი გამოვედი უფრო ჩუმი ადამიანი, რომელმაც უკვე იცის ცხოვრების არსი და ის თუ რა შემიძლია მსოფლიოსთვის გავაკეთო, ამბობს ახალგაზრდა მოგზაური. კასი მოგზაურობის დაწყებამდე ძიძად მუშაობდა, ახლა კი ნანახისა და გამოცდილის შემდეგ და შესახებ ამზადებს დოკუმენტურ ფილმს, წერს წიგნს და ატარებს საჯარო გამოსვლებს ახალგაზრდებისთვის. მისი თქმით, 18 თვის განმავლობაში უამრავი მეგობარი გაიჩინა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში. ზოგჯერ მისი ენაც არავის ესმოდა და ამ დროს ღიმილი ხდებოდა კომუნიკაციის უნივერსალური საშუალება. სწორედ ასე მოხდა ომანში, სადაც აქლემის რძითა და პურით უცნობი ქალი გაუმასპინძლდა, რაც მას განსაკუთრებით ჩარჩა მეხსიერებაში. ამერიკელ მოგზაურს თავისი ფავორიტი ქვეყანაც აქვს, ის ყველაზე მეტად ინდოეთის ოკეანის კუნძულ მავრიკით მოიხიბლა. კასი დე პეკოლი საქართველოშიც არის ხოჩორს დამყოფი, სწორედ საქართველოს გავლით გადავიდა ცენტრალურ აზიაში და გზა აღმოსავლეთისკენ განაგრძო. ბუდაპეშტში გადავინაცვლოთ. ბუდაპეშტის ცენტრალური ევროპული უნივერსიტეტის მათემატიკოსმა მილან იანოსოვმა გამოთვალა, თუ ვინ გადარჩება სერიალ სამეფო კარის თამაშებში და ვინ დაიღუპება. როგორც აღმოჩნდა, გადარჩენილების სიაში ლიდერულ პოზიციას ყოველთვის საყვარელი პერსონაჟი ტირიონ ლანისტერის ნაცვლად თეონ გრეიჯოი იკავებს. პერსონაჟების სიმრავლის გამო მათემატიკოსმა გადაწყვიტა, რომ აქცენტი სამ პერსონაჟზე გააკეთოს. ტირიონ ლანისტერი, ლორდ ვარისი და პეტირ ბეილიში. მათი ქმედებებით, კავშირებით და პოზიციებით იანოსოვმა სხვა პერსონაჟების ბედიც გამოთვალა. მათემატიკოსმა პერსონაჟები რამდენიმე ჯგუფად დაყო და შექმნა ერთგვარი სოციალური ქსელი, სადაც ერთმანეთთან დაკავშირდა 400-მდე პერსონაჟი. სიკვდილის ყველაზე
მცირე შანსები მეორე ხარისხოვან პერსონაჟებს თეონ გრეიჯოის, ჯორა ასევე მორმონს და ტორმუნს აქვთ მათემატიკური გართულებით. მეფეებსა და დედოფლებს შორის ყველაზე დიდხანს სერსი ლანისტერი იცხოვრებს. კვლევას სრულად ინტერნეტ გამოცემა Textflow-იც აქვეყნებს, ასე რომ შეგვიძლია მაქსიმალურად გავეცნოთ სერიალის მოყვარულებმა გადარჩენილ პერსონაჟებს. და ტანსაცმლის წარმოებით დაგროვილი უდიდესი ფულადი აქტივები და მოდის სამყაროს ყველაზე გავლენიანი მილიარდერები. რა ქონებას ფლობენ Inditex-ის, Nike-ისა და H&M-ის დამფუძნებელი და როგორია Forbes-ის რეიტინგში მათი პოზიციები. დეტალებით ჩვენი ჟურნალისტი მარია მადამია გვერდდება. მარია, მოგესალმებით. გვანცა, როგორც აღნიშნეთ, დღესდღეობით ტანსაცმლისა და აქსესუარების წარმოებას დაახლოებით იგივე მოგება მოაქვს, რაც ნავთობს ან თუნდაც აქციებით ვაჭრობას. ფაქტს კი ის მილიარდერები ადასტურებენ, რომლებმაც საკუთარი ქონება ტრენდული ტანსაცმლის შექმნის დააგროვეს. შესაბამისად, დღეს მთავარი კონგლომერატები, რომლებიც სხვადასხვა საფასო სეგმენტის ტანსაცმელს აწარმოებენ, Forbes-ის ის მოწინავე პოზიციებს იკავებენ. მოდის სამყაროს ერთ-ერთი მთავარი მილიარდერი კი Inditex-ის ჯგუფის დამფუძნებელი 91 წლის ესპანელი ამანსიო ორტეგა, რომელიც Forbes-ის მიხედვით ევროპის ყველაზე მდიდარ ადამიანთა სიაში 71 მილიარდი დოლარის აქტივებით მეოთხე პოზიციას იკავებს. ტანსაცმლის ბიზნესში ჩართვა ორტეგამ გარდატეხის ასაკში გადაწყვიტა, როდესაც მუშაობა მაისურების სამკერვალოში დაიწყო. დღეს კი მაღაზიათა ქსელის, Zara-ს, Massimo Dutti's, Stradivarius-ის, Bershka-ს, Pull&Bear-ისა და კიდევ არაერთი ბრენდის მფლობელია. მარიამ, რამდენადაც ვიცი, მიუხედავად უდიდესი ფულადი აქტივებისა, ასე დავარქმევდი და ძალაუფლებისა, ამასი ორტეგა საკმაოდ მოგრძალებული და მორიდებული ადამიანია. არ შემიძლია კონც არ დაგეთანხმო მის მოგრძალებულ ხასიათზე დღემდე მსოფლიოში ლეგენდები დადის, ჩაცმულობითაც ყოველთვის უბრალო და არაფრით გამორჩეულია და არ აქვს საკუთარი კაბინეტი ოფისში და კიდევ ერთს დავამატებ თანამშრომლებთან ერთად სადილობს ხოლმე როგორც წესი კაფეტერიაში. ასევე თავშეკავებულ მილიარდერად არის მიჩნეული LVMH ჯგუფის გენერალური დირექტორი ბერნარ არნოც, რომელიც ჯერჯერობით Forbes-ის ათეულში ვერ მოხვდა, თუმცა თავისი 51,5 მილიარდი დოლარის ოდენობის ქონებით ღირსეულად იკავებს მე-11 ადგილს და საფრანგეთის ყველაზე მდიდარ ადამიანადაც ითვლება. ბუფნების საგნების მწარმოებელი ფრანგული კონგლომერატის საკუთრებაში დღეს ისეთი საერთაშორისო და ლუქს კლასის ბრენდები შედის, როგორებიც არის მაგალითად Louis Vuitton, Christian Dior და Givenchy, თუმცა გარდა ტანსაცმლისა, ბერნარ არნო სუპერმარკეტების ქსელის, Carrefour-ის 10,79%-ის მფლობელიც არის. მარიამ, საკმაოდ საინტერესო პიროვნებაა ბრენდ Nike-ის შემქმნელი Phil Knight-იც, რომელიც მოდის სამყაროში არანაკლები რეპუტაციით სარგებლობს და შთამბეჭდავი ქონების მფლობელია. რა თქმა უნდა, Phil 2017 წლის Forbes-ის რეიტინგში აქვე დავამატებ ფონტს, რომ 26 მილიარდი დოლარის აქტივებით 22 ადგილზე მოხვდა. განათლებით სპორტულმა ჟურნალისტმა დასაწყისში საკუთარი თავისთვის შექმნა კომფორტული ბოტასები, თუმცა მოგვიანებით იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა, რომ მალევე მისი მასობრივი წარმოება დაიწყო. დღეს უკვე Phil-ს ამერიკის შეერთებულ შტატებში არაერთი არა მხოლოდ მილიარდერად, არამედ წარჩინებულ ფილანტროპადაც მოიხსენიებენ და კიდევ ერთი ადამიანი, რომელმაც ტანსაცმლის წარმოებით დააგროვა აქტივები, არის შვედური ბრენდის H&M-ის დამფუძნებელი სტეფან პერსონიც, რომლის ქონებაც 19 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული და სწორედ ამ ადამიანის დამსახურებაა ის, რომ მაღაზიათა ქსელს ფილიალები მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქვს, მისი მომხმარებლები კი ყოველდღიურად იზრდება. ეს იყო მარია მადამია, უღმესი მადლობა მას, როგორც ყოველთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის. დაველოდებით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში, რამდენიმე წამში სტუმრების ბლოკი, ნარატივი და მამოტივირებელი ამბები დაგვაუცით. ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაერეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ჰყავს მეუღლე და 2 შვილი.
ანჯელა ბრეილი უმსხვილესი სადაზღვევო კომპანია WellPoint-ის ვიცე-პრეზიდენტი გახლავთ. ქალბატონი ჯანდაცვის დარგში ერთ-ერთ უძლიერეს და გავლენიან პერსონად ითვლება. მასთან ერთად იგი პასუხისმგებელია საჯარო პოლიტიკის განვითარებაში, ხელისუფლებასთან ურთიერთობის, იურიდიულ საკითხთა კორპორატიული კომუნიკაციების, მარკეტინგი და სოციალური პასუხისმგებლობის ინიციატივებში. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ კომპანია WellPoint დღემდე სადაზღვევო ბაზრის ლიდერია. ბრეილის წლიური ანაზღაურება 1,2 მილიონი ამერიკული დოლარია. ამასთან მისი პრემიები 1,4 მილიონ დოლარს აღწევს. ანჯელა ბრეილი 1961 წლის 2 ივლისს ტექსასში დაიბადა. მიღებული აქვს ტექსასის ტექნიკური უნივერსიტეტის ბაკალავრის ხარისხი. სათემო რადიოს პრინციპი და გრძელი ისტორია, რომელიც 2006 წლიდან იწყება, რადიოს დირექტორის პოზიცია და მიზანი პროფესიონალური ადგილობრივი რადიოს შექმნა. დამოუკიდებელი და თავისუფალი მედიის, რომელიც მარნეულში არასოდეს ყოფილა, საინტერესო ნარატივით. სათემო რადიო მარნეულის დირექტორი კამილა მამედოვა გვერდდება. მოგესალმებით კამილა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი. მე, ამიტომ, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ორგანიზაციები რო არ იყოს, არაფერი არ გვეშველებოდა. საერთაშორისო ორგანიზაციაა ჩართული ამ პროცესში. კი, საკმაოდ მე ძალიან მიხარია, რომ ამერიკელ და ევროპელ გადამხდელებს ჯერათ ჩვენი და იმედი მაქვს, რომ ადგილობრივ დონეზეც დაიჯერებენ. ჩვენს ჯერათ თქვენი და კიდევ ერთხელ აღვნიშნებ, რომ თითოეულ ნაბიჯს მივადევნებთ თვალყურს, ქალების ნარატივით არეალით აუცილებლად იქნება ეს. ეთნიკურ უმცირესობებს ძირითადად რა ტიპის ინფორმაცია აკლიათ? ზოგადად ინფორმაცია არა. ანუ ყველა არანაირი ინფორმაცია არ არის. აი, მაგალითად ქალების ნარატივს ვერ მოусმენენ, იმიტომ რომ არ იციან ენა. და ზოგადად არ აქვს ენობრივი ბარიერი არ აქვს კულტურაში, იმიტომ რომ ენობრივი ბარიერის გამო და ზოგადად რო არ იჭერდა ძალიან დიდხანს ქართულენოვანი არხები. პრინციპში ინტერესიც აღარ არის. ინტერესიც აღარ არის და არავინ არ გავალდებულებდა, არავინ არ გთხოვდა, არ მოგთხოვდა. ანუ ეხლა დაიწყო ამ ბოლო 15 წელი სხვა შორის დაიწყო ძალიან ინტენსიური ქართულის შესწავლა რეფორმა, რომელიც არის 4+1, რომელიც ძალიან კარგი ბიძგი მისცა ახალ თაობას, როდესაც აღარ უნდა სხვა მეზობელ ქვეყნებში გადასვლა და მზად არის, რომ საქართველოში მიიღოს განათლება. ახლა ვეჭიდებით იმას, რომ ამბობდნენ, რომ ისწავლე ქართული, მიიღე განათლება, მაგრამ ახლა დასაქმების პრობლემა არის და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე და რაღაცნაირად გადაწყდება ეს ყველაფერი. ნაბიჯ რაღაც განვითარების გზას და პროგრესის გზა არის, მაგრამ არის ძალიან ნელი. მაგრამ რომ არის თავარია რომ ნაბიჯები იქნება. თავარია რომ აქტივობა თუ ქალების ნარატივს არ უყურებენ. ქალების ნარატივი ჩამოვა მარნეულში, როგორც უკვე აღნიშნე. მე იმედი მაქვს, რომ უკვე დღეიდან მარნეულები დაიწყება. ინფორმაციული ვაკუუმი გაირღვევა. როგორ წარმოგიდგენიათ ამ მედიის განვითარება აქ? რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში, კამილა? აი თქვენი გადმოსახედიდან და რა ნაბიჯებს დგამთ პირველ რიგში გასაგებია საერთაშორისო პირველი რასაც მე ვაკეთებ კოლექტივში, რომელიც ჩვენ 2 წელია როგორც ახალი კოლექტივი ჩამოვაყალიბეთ, ეს მათ უნდა სჯეროდეთ საკუთარი შესაძლებლობების. მათ არ უნდა ეშინოდეთ არავისი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი შიში, რაც ადამიანს ვერ ამოძრავებს ზოგადად. აი რო გვეშინია, იმიტომ პირველ ნაბიჯებს ვერ დგამთ. ჩვენ შიშზე ძლიერები ვართ. ჩვენ შიშზე ნამდვილად ძლიერები ვართ, აბსოლუტურად ის რაღაც ჭუჭყი, რომელიც ჩვენზე არის ძალიან ხშირად და რაღაცა ის აგრესია, ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, პირიქითაც ძალიან კარგია, ესე იგი ჩვენ სწორი მიმართულებით მივდივართ, ესე იგი ჩვენ სწორ ნაბიჯებს ვდგავთ და იმიტომ არის ასეთი რეაქცია. ძალიან საინტერესო პიროვნება ბრძანდებით, კამილა, ჩვენ არაერთხელ გვექნება დიალოგის საშუალება. გარდა რადიოსა, აუცილებლად უნდა გითხოთ კიდევ თქვენი სხვა სამსახურეობრივი მიმართულებები, იყავით იურისტი, მახსოვს პირველად არჩევანი იყო. დიდი ხანია, მე ვმუშაობდი აქტიურ ჟურნალისტიკაში, ვიყავი რადიოში და ტელევიზიაში. უბრალოდ, მე რაღაც მგონია ხოლმე, რომ ყველა არ ბრუნდება მშობლიურ სახლში და არ იწყებს ესეთ ნამდვილად პროექტს, მაგრამ თქვენ გქონდათ უამრავი შესაძლებლობა, რომ გასულიყავით სხვა მიმართულებით. შეიძლება იყო რიგითი ჟურნალისტი დიდ ქალაქში და შეიძლება რაღაც განსხვავებული გააკეთო და მე ვირჩიე რაღაც განსხვავებულის გაკეთება. შენი სამშობლოსთვის ეს აუცილებელია, რომელიც გრძელდება აქტივობა თქვენი ძლიერი ხასიათის ფონზე, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ძალიან რთულია. აი ამ გარემოში ცხოვრება მინდა შევაფასოთ. რამდენად რთულია სწორედ ამ გარემოში ცხოვრება და ბავშვობიდან რაღაც სტერეოტიპული მიდგომებიდან თავის დაღწევა. მე არაერთხელ მithქვამს, რომ ძალიან დიდი როლი უკავია ოჯახს. როდესაც ოჯახის მხარდაჭერა გაქვს, არასდროს არავისი არ გეშინია.
მე მაქვს იმის ბედნიერება, რომ თქვა, რომ ისეთ ოჯახში დავიბადე, სადაც ყოველთვის გრძნობდი აი მხარდაჭერას და ამიტომ არასდროს არაფრის არ მეშინოდა და ვინც რასაც იტყოდა ნამდვილად ეს არ იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩემ მშობლებს, ჩემ ახლობლებს ჩემს ჯეროდათ და ზუსტად ეს არის დღეს, რომ ანუ როდესაც იზრდები და ყალიბდები, განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა გარემოს, სამეგობროს და ოჯახს. შეიძლება საიდღანაც დაიწყო, უნდათ გაიზარდო, უნდა გახდე უკვე მშობლებზე უკეთესი. აი, როდესაც ხდები მშობლებზე უკეთესი და ასწავლი უკვე მშობლებს ჭკუას, ეს უკვე ნიშნავს, რომ ძალიან კარგი. შეხმატკივრებულობთ რომ საუბრობთ მშობლები და რა თქმა უნდა, რჩევასაც იღებთ. პარტნიორული ურთიერთობა უნდა იყოს, აი კოლექტივშიც ჩემ ჟურნალისტებსაც სულ იმას ვეუბნები, რომ არიან ზოგადად ჩვენთან არიან მიჩვეულები, ვიღაცას უნდა ვიღაცა ხელმძღვანელია და რაღაც არა, აუცილებელია გუნდური პრინციპით მუშაობა. გუნდური პრინციპი და აი ეს პარტნიორული ურთიერთობა, იმიტომ რომ მიზანი ყველას ერთი აქვს. მიზანი გამარჯვებისკენ, წარმატებისკენ, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება იქნება გამარჯვების გზაზე, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში. ჰობი თუ გაქვთ რამე, ხატავთ, ან კულინარიით ხატავთ? მე ვაკეთებ. მოდით მოგვიყევით. ვიცი რომ ძალიან საინტერესო ადამიანი მიზანებით. ხატავ, კულინარიც ვარ, ძალიან მიყვარდა ერთი პერიოდი, ისე რა ქვია, მაკიაჟის გაკეთება და ვიზაჟი. ვიზაჟი კი, ან ძალიან ბევრ რაღაცით ყოველთვის ვიყავი დაინტერესებული. რაღაც ანუ ყველაფერი კარგად არ ვიცი, მაგრამ ცოტა-ცოტა. თუმცა ამისთვის რო არ გაქვთ, რომ ყველაფერს ჩაუყურებთ. ჩემი თავარი, ანუ ყველაფერი ხობიც, პირადი ცხოვრებაც არის რადიო და აი არ ვიცი, როდის იქნება ის პიკი, როდესაც ვიტყვი, რომ მე ჩემ მიზანს მივახციე და შემიძლია უკვე ჩემ გზას დავხატო თავისუფლად და კულინარიასაც არა, სხვა შორის კულინარიაში ხელი არ მეშლება, ძალიან მიყვარს ხოლმე ჩემ დაქალი სამსახურიდან საღამოობით რომ მოდიოდა ჩემთან სახში ამბობდა კატარზიში მგონია რომ სულ ვაჭრობდი. ეს ძალიან დიდი სიამოვნება. ძალიან გვახარებს ეს ფაქტი, მით უმეტეს როცა მარნეულში ჩამოსვლას ვაპირებთ ქალების ნარატივით. ჩამოდით. იქაც მოვაწყობთ სულ ამ სტუდიას, დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის, იმ პრობლემებისთვის, რომელიც გაგვაცანით და იმედია სულ მალე მოგვარდება და უკვე დადებით კონტექსტში ვისაუბრებთ. ქალების ნარატივში ექსკლუზივით. სექტემბერში, როდესაც FM მაუწყებლობაზე გავალ. მე ამაში დარწმუნებული ვარ, ჩვენ შიშზე ძლიერები ვართ, როგორც უკვე აღნიშნეთ, კამილა მამედოვა, სათემო რადიო მარნეულის დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით, მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ. საქართველოს კულტურის პალატა 15 აგვისტოს ბათუმის მუსიკალურ ცენტრში წარმოგიდგენთ თემურ თათარაშვილის 50 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოს მესანამ შენამდე მოვედი. საინფორმაციო მხარდამჭერები TV Pirveli, რადიო არდაიდარდო და რადიო ფორტუნა. ბილეთები იყიდება ბილეთები ჯიზე და ბათუმის მუსიკალურ ცენტრის სალაროებში. დასაწყისი 21 საათზე.
ქალბატონო ქეთევან, მოგესალმებით. მადლობა იმ პოზიტივისთვის, იმ ვიზუალისთვის, რომელიც შეიძლება ითქვას გაიჭრინთა უკვე ჩვენ სტუდიაში და ველოდები კიდევ ამ სტუმრობას. დარწმუნებული ვარ, საინტერესო დიალოგი გველოდება. უკვე წლებია სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი ხართ ქალბატონო ქეთევან. თავი გამოწვევა ამ პერიოდში რა იყო? რაზე შეგვიძლია გავამახვილოთ დღევანდელი გადმოსახედიდან უყუროთ? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოწვევისთვის, ჩვენს მაყურებელსაც მივეცალმები. მე რამდენიმე წელი ვიყავი ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. 2 წელია მხოლოდ, მესამე წელია, რაც ასოციაციის პრეზიდენტი გახლავართ. ამ პერიოდში საერთოდ სტომატოლოგია სხვა დარგებისგან განსხვავებით ყველაზე ადრე განვითარდა საქართველოში. იცით, მე არ ვიცი ეს რისი მიზეზი იყო, მაგრამ ამის თქვათ მიზეზი რა იყო, მაგრამ სახელმწიფომ ძალიან დიდი ხანია წლებია უარი თქვა საერთოდ სტომატოლოგიის დაფინანსებაზე. აქედან გამომდინარე, ზოგადად გარდა საუნივერსიტეტო კლინიკებისა, ფაქტობრივად ყველა კლინიკა არის კერძო. გეთახმებით არის კლინიკა, რომელიც არის საუნივერსიტეტო კლინიკა და ამიტომ ამ როგორც კერძო კლინიკების, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელება, დაფუძნებლება, მომუშავე ადამიანებმა, ექიმებმა ამ კლინიკებში, ასე ვთქვათ, საკუთარი თავი გადავირჩინეთ. რამდენი ხანია თქვენი კლინიკა არსებობს? 12 წელია, უბრალოდ 3 წელია, რაც რებრენდინგი გავაკეთეთ და სტომატოლოგიის წინ ალბიუსის სახელწოდებით არის. საინტერესო მიმართულებასაც ნერგავთ, მინდა გამოვყო საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც აქტიურად არის ჩაშვებული ალბიუსში. ჩვენ გარდა კლინიკური მუშაობისა, გვაქვს ასევე საგანმანათლებლო პროგრამები, განათლების მეორე საფეხური, ანუ პოსტდიპლომური განათლება. სამინისტროს მიერ აკრედიტებული პროგრამის ფარგლებში მუშაობთ. რეზიდენტურა გვაქვს თერაპიულ სტომატოლოგიასა და ორთოპედიურ სტომატოლოგიაში, პირისგუს ქირურგიაში გადასამზადებელი პროგრამები გვაქვს და ასევე გვაქვს საერთაშორისო პაროდონტოლოგიის სკოლა ექიმებისთვის და ჩვენ კონტრაქტორებს წარმოადგენს საპიენცას უნივერსიტეტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლექტორები. რა საინტერესოა, ეს არის მთავარი გამოწვევა მეტი პროფესიონალი საქართველოში. სტომატოლოგია დღეს საქართველოში არის ისეთი პროფესია, რომ რეზიდენტურის დამთავრების შემდეგ, ვთქვათ, ეგრევე სამსახური დავიწყოთ. შეიძლება ასე ითქვას? დიახ. არის ასეთი სამსახური, იმიტომ რომ იცით როგორ არის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მეორე საფეხურის გავლა არის აუცილებელი. რეზიდენტურის დამთავრების შემდეგ და გამოცდის წარმატებით ჩაბარების შემდეგ ექიმს უკვე ეძლევა ლიცენზია, თქვათ იგივე იმ მიმართულებით, რომელშიც მან ეს რეზიდენტურა გაიარა. მას თავით მაშინვე შეუძლია დაიწყოს მუშაობა. მოთხოვნა რამდენად მაღალია ამ სპეციალობაზე, ქალბატონ ქეთევან, ერთ-ერთ წელს მახსოვს, რომ სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში 600-ზე მეტი სტომატოლოგი სწავლობდა. გჭირდება ამდენი სტომატოლოგი საქართველოში? არ გჭირდება. აი მე როდესაც ვაბარებდი მრავალი წლის წინ იყო 11 კაცი მოდიოდა ერთ ადგილზე, საოცარი კონკურსი იყო. ნუ შემდეგ რაღაცნაირად პოპულარული იყო ეს დარგი და კი, ნამდვილად. და საჭირო სხვა დარგებთან შედარებით ყველაზე დიდი კონკურსი იყო აქ, მაგრამ ნამდვილად არ არის საჭირო. იმიტომ რომ ჩვენს ბაზარს არ ჭირდება ამდენი სტომატოლოგი. მიუხედავად 32 კვირისა პენსიაში უბრალოდ ბევრი უმუშევარი რჩება ამიტომ გამომდინარე გითახმებით რომ ძალიან ბევრი სამსახურს ვერ შეუძლებს და უმუშევარი და ძალიან ბევრმა სტუდენტმა შემდეგ მიმართულებად შეიცვალა ზოგი მენეჯმენტის კუთხით წავიდა ზოგმა საერთოდ სხვა დარგები აირჩია და ასე შემდეგ და ზოგი სახლშიც დარჩა ხშირად გესმის რომ სწორედ სტომატოლოგიურ კაბინეტში ვიზიტის შემდეგ ჩდება ისეთი დაავადებები როგორც არის ჰეპატიტი ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია სწორედ ეს სხვა პროექტები აღნიშნე ბიზნეს მედია საქართველოს პროექტებში ამ პრობლემას როგორ ვებრძვით დღეს კეთი საქართველოში ან როგორ მოწმდება კლინიკები იცით, როდესაც 2015 წელს ტექნიკური რეგლამენტი იქნა დამტკიცებული და საერთოდ 2014 წელს საუბარი დაიწყო აი ამ ჰეპატიტის პროგრამაზე და ეს ფიქრობ ეს ძალიან მასშტაბური და ძალიან ძლიერი პროგრამა არის, თუ კი რამე მე გამიგია ყოველ შემთხვევაში, რაც ხორციელდება საქართველოში. ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, სტომატოლოგიური კლინიკები, ჩვენ პირადად სტომატოლოგები მივეკუთვნებით მაღალი რისკის მქონე სამედიცინო საქმიანობას ვეწევით. ამიტომ ყველა სტომატოლოგისთვის ის პროგრამა უნდა მისულიყო იქამდე ყველა სტომატოლოგს უნდა ცოდნოდა სტერილიზაცია დეზინფექციის ის აუცილებელი კრიტერიუმები რომელიც თქვა შემოწმება წლების განმავლობაში არის ხდება სამინისტრო ახორციელებს ამ შემოწმებას უბრალოდ ეხლა გარკვეული ცვლილებები იქნა 2015 წელს შესული და აი ამ ცვლილებების ფარგლებში ხდება მიხედვით ხდება კლინიკების შემოწმება ჩვენ სხვათა შორის ასოციაციაში შევქმნით სპეციალური პროგრამა
C ჰეპატიტის წინააღმდეგ, ანუ როგორ უნდა მოხდეს ინფექციის კონტროლი სტომატოლოგიურ დაწესებულებაში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ დაამტკიცა და ამ აკრედიტებული პროგრამის ფარგლებში ასოციაციის ოფისში 4231 სტომატოლოგი გადავამზადეთ ამ მიმართულებით. მე ძალიან ბედნიერი ვარ და მადლობა მინდა უთხრა დაავადებათა კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრს მხარდაჭერისთვის, ვინაიდან ტრეინინგებს ვატარებდით სტომატოლოგი, მე პირადად, როგორც სტომატოლოგიური მიმართულებით, ინფექციის კონტროლის მიმართულებით, დაავადებათა კონტროლის წარმომადგენელი, მთავარი სპეციალისტი და ასევე ყავდა სამედიცინო ტექნიკური პერსონალი, რომელიც თითოეულ სტომატოლოგს უხსნიდა იმ აპარატურის შესახებ, რომელიც თქვა სტერილიზაცია, დეზინფექციის დროს გამოიყენება. და როგორ უნდა ინოვატორების ბრძანდებით ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ძალიან ბევრი მიმართულებით აქტიურად მუშაობს წლების განმავლობაში. ცხოვრება მინდოდა ისეთი რაღაც შემექმნა, რომელიც იქნებოდა რაღაც ახალი, საინტერესო, ღირებული ჩემი კოლეგებისთვის. დიახ. და არა მხოლოდ კოლეგებისთვის, არამედ პაციენტებისთვისაც. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ჩვენთვის რა თქმა უნდა, არის პაციენტი და მე. თქვენსაც გადავინაცვლოთ 121 სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ბრძანდებით. როდის გრჩებათ ამის დრომი არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი. რაზეა ძირითადი ნაწილი? 121 სამეცნიერო ნაშრომი, არ ვიცი, ძალიან დიდ დროს მოითხოვს. სტუდენტობის დროიდან კარგი სტუდენტი ვიყავი და ძალიან მაინტერესებდა ეს სამეცნიერო კვლევები და პირველი კურსიდან, არა მეორე კურსიდან ფაქტობრივად ჩართული ვიყავი ამ სამეცნიერო კვლევებში. ეს ეხებოდა რა თქმა უნდა ჩემს სპეციალობას, პრევენციის საკითხებს, დიაგნოსტიკის მკურნალობის საკითხებს. დღევანდელ დღეს მაგალითად ღეროვანი უჯრედები არის ჩვენი პრიორიტეტი და ღეროვანი უჯრედების გამოყენება ზოგადად მედიცინაში და სტომატოლოგიის მიმართულებით პრიორიტეტია და აი ამ თემებზე მუშაობ. ძალიან გვახარებს თქვენი მუშაობა და თქვენი აქტივობა, მით უმეტეს როცა ასე არის. ჩვეულებრივ გამოიყურებით, პლუს ამდენი საქმე, თქვენი სილამაზის საიდუმლო გითხარით ერთი, რომელსაც გაიზიარებს ჩვენი მაყურებელი. ბევრი საქმე, საქმიანი ქალბატონი, რომელიც საკუთარი თავისთვის ბევრი საქმე, რა თქმა უნდა, ალბათ ერთ-ერთი ის არის ხო мотиваცია ჩვენთვის ადამიანებისთვის და ალბათ ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. არარსებული მავნიჩვევა, რასაც თამბაქო ქვია. კი ბატონო. ჩვენ მე როგორც სტომატოლოგი აღიარებ, რომ ეს არის ძალიან მაღალი რისკ ფაქტორი სტომატოლოგიური დავითა. ნუ არა მხოლოდ სტომატოლოგის, მაგრამ მათ შორის სტომატოლოგიური დავითა. თქვენი გადმოსახედი დასაუბრობთ, კი ბატონო, სტომატოლოგია განსაკუთრებით. ეს წყალი დიდი რაოდენობით უნდა მივიღოთ. კი, მინიმუმ 2 ლიტრი წყალი დღის განმავლობაში, რომელიც ჯანმრთელობას უწყობს ხელს და ალბათ კეთილგანწყობილი ადამიანების დიდი რაოდენობა შენს ირგვლივ. ეს იცით ამხელა პოზიტივია. იმიტომ რომ გვერდით მდგომი ადამიანს ძალიან დიდ ყურადღებას ვანიჭებ, ძალიან ვაფასებ და აი ახალგაზრდებს უვეუბნები ხოლმე რომ აი ესეთი ადამიანები, ვინც გვერდში გვიდგას, უნდა იყვნენ დაფასებულები. და მათი აი ის გარემოცვა, რომელიც ჩემს ირგვლივ არის, როცა რაღაცას აკეთებ, ამას დანახვაც სჭირდება. და როდესაც ადამიანები ამას ხედავენ, აი ამაზე დიდი ბედნიერება, პოზიტივი. თქვენს პოზიტივით ივსებით და რა თქმა უნდა გადაგაქვთ უკვე სხვა ენერგია მეძლევა და როგორც ამბობენ, აი ეს ენერგია მაქვს და ეს ენერგია ძალიან ბევრ საქმეს მაკეთებინებს. ეს ენერგია ჩვენ სტუდიაშიც უფევს, როგორც თავიდან აღნიშნე, უკვე იგრძნობა. ამერიკის დენტალური ასოციაციის წევრიც ხართ, ამოვიკითხეთ თქვენს ბიოგრაფიაში. საინტერესოა, იქაური მუშაობის სტილი, შედარებითობა რომ მოვახდინოთ, გამოცდილება და პრობლემები. ბოლოს გკითხავთ, სამწუხაროდ დრო არ გვაძლევს საშუალებას იცით როგორ არის, საერთოდ პრობლემები ყველგან არის, მაგრამ მე ჩემი საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რომ სტომატოლოგია განვითარებული დარგია, თქვა, ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ასოციაციის ხელშეწყობით, იგივე ჩვენი კლინიკის ხელშეწყობით, ჩვენ შევქმნით ისეთი პროგრამები, რომ აი ეხლა ძალიან აქტიურად მუშაობს განათლების სამინისტრო, მაგალითად პროფესიული განათლების პროგრამები. ჩვენ ისეთი პროფესიული განათლების პროგრამებით შევქმნით მინიმალურ ვადაში 2 წლიანი სწავლებით, მაქსიმალური სარგებელი, ანუ ეს პროფესიული ასისტენტის, პირისპირ ჰიგიენის და ტექნიკოსად იმუშაოს ადამიანმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იცით რა შევძელით მეტნაკლებად, რომ ისეთი პროგრამები, ისეთი პროექტები შეგვემუშავებინა, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებთან იქნებოდა გათანაბრებული. ეს არის ჩვენი უმნიშვნელოვანესი, ვთქვათ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი და ამას ვფიქრობ ვახორციელებ, იმიტომ რომ აი საერთაშორისო ჩვენგან წასული სტომატოლოგი, ან ჩვენთან ჩამოსული უცხოელი ძალიან კმაყოფილი ხომ და ძალიან უყვარს საქართველოში ესეთი მაღალი დონის აი ადრე იყო ხომ ერთი ორი კლინიკა ძალიან პოპულარული. დღეს საბედნიეროდ და აღნიშნო რომ სტომატოლოგიურ კლინიკებში მკურნალობა არის ძალიან კარგი, ძალიან
ძალიან უსაფრთხო, ძალიან ბევრი კლინიკაში და ბევრი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სტუმრები. არის თითოეული სტომატოლოგის დამსახურება ჩვენთან ერთად რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა იმ პოზიტივისთვის, იმ ნაბიჯებისთვის, რომელსაც დგავთ ყოველდღიურად აქტიური მუშაობისთვის, ისევ ჩვენ საკეთილდღეოდ. მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც იმედი მაქვს გაგრძელდება კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი პროფესორი ქეთევან გოგილაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მას აუცილებლად დაველოდებით კვლავ ჩვენთან. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ტრადიციულ დროს, რა თქმა უნდა, TV Pirvelis ეთერში ზუსტად 11 საათზე ძალიან წარმატებულ და მნიშვნელოვან ორშაბათს გისურვებთ ბედნიერად.